ახალი ტელევიზია GDS-ი მაუწყებლობას 14 აგვისტოს დაიწყებს. ტელევიზია, რომლის დამფუძნებელიცა და იდეის ავტორიც ბერა ივანიშვილია, გასართობ შემეცნებითი ხასიათი იქნება. ახალი ტელევიზიის ბადე უკვე დატვირთულია გადაცემებით. GDS-ი მაყურებელს ბევრ საინტერესო პროექტს პირდება. გზა სიბერისკენ. არის არა გზა სიკვდილისკენ. არამედ ბავშვობისკენ. ახალი ტელევიზიის GDS-ის ტიხრებიც კი შემეცნებითი ხასიათის იქნება. ეს იქნება ცნობილი ადამიანების ეკრანიზებული გამონათქვამები. GDS-ის მაყურებლისთვის დღე დილის გადაცემით დაიწყება. ოცნების დილას 12 წამყვანი ეყოლება. ყველაფერი იქნება კარგად და იქნებით თავისუფლები, მხიარულები, ისეთები როგორც საჭიროა. მე არ მინდა წინასწარ თქვა. იქნება ყველაზე მხიარული, გასართობი და ენერგიული, რაც ხარია. როგორი იქნება ამას ახლა ვერ გეტყვი. ჩვენ გვინდა რომ იყოს ყველაზე განსხვავებული. ყველაზე საინტერესო, რაც თავარი, ასე კრეატიული და ყურებელი. სანდრო ჟღენტი ტოპათეულის წამყვანია. შოთა დიღმოლაშვილი ლიტერატურული უწონადობის. კონკრეტული წიგნის მაგალითზე განვეხილავთ რაღაც თემას, ხოლო მეორე ბლოკში თემიდან გამომდინარე უფრო ესეთ ფართო ხედვის თემის გაშლა ხდება. მუსიკალური ათიკლები როგორი იქნება? ძალიან მხიარული და მსოფლიო მასშტაბური. ანუ მსოფლიო ჰიტებიდან ავიღებთ 10 ვიდეო რგოლებს სხვადასხვა ქვეყნებიდან და ესეთ მუსიკალურ ათიკლებს შემოგთავაზებთ ხოლმე. კვირაში რამდენჯერ ჯერ არ ვიცი, მაგრამ ბევრჯერ. კიდევ ერთ გადაცემას ყველა დროის აკრძალული ერქმევა. ბევრი ინოვაციური პროექტი, კრეატივი და ნიჭიერი ადამიანების ხელშეწყობა. ეს GDS-ის ძირითადი მიზანი იქნება. არხის დირექტორის ლევან დაბრუნდაშვილის განმარტებით, ტელევიზია პატარ-პატარა სტუდიების დაარსებასაც წაახალისებს. გვაქვს ძალიან დიდი გრანდიოზული პროექტი. სტუდენტებისთვის, ასეთ ძალიან მალე დავიწყებთ სატელევიზიო პირველივე სეზონში. ეს იქნება სტუდენტებზე გათვლილი რეალიტი შოუ. ისწავლე GDS-თან ერთად ესეთი პროექტია. შეფუთვა. ესეც განსხვავებული იქნება. GDS. ნამარხისგან მაყურებელი უნდა ელოდოს ყველაფერს დადებით და პოზიტიურს. ახალი გასართობ შემეცნებითი ტელევიზია GDS-ი მაუწყებლობას 14 აგვისტოს დაიწყებს. თავდაპირველად მაყურებელი GDS-ის ყურებას ინტერნეტითა და Global TV-ს საშუალებით შეძლებს. მოგვიანებით არხის გავრცელების არეალი გაფართოვდება. GDS.